იმედი დილა შემოუერთდა თაკო ჩხეიძე თავის უმშვენიერეს სტუმართან ლიკა კვარაცხელიასთან ერთად და აქვე მოაწყობენ სუფრის გაწყობის მასტერ-კლასს. ლამაზი ლიკა და თაკო კვარაცხელია ლამაზად როგორ მოვთოთ. დილამ შვიდობისა მყავს არაჩვეულებრივი სტუმარი ლიკა, ჩემი უახლოესი მეგობარი და სულ ვფიქრობდი, რომ აი წინა სახელმწიფო განწყობას ვინ შექმნის ჩვენთან ერთად სტუდიაში თქო და რა თქმა უნდა ეს იქნებოდა ლიკა და მადლობა რომ მეწვიე. სულ რაღაცა 1-2 დღე დარჩა ახალწლამდე განწყობა ყველას გვაქვს ამაღლებული და თუ არ გვაქვს უნდა ვეცადოთ რომ ავიმაღლოთ განწყობა, შევხვდეთ ახალ წელს და თავარი ახალი წლის რა არის სუფრა, დეკორაცია, ინტერიერი, ნაძვის ხე, ჩვენ ამაზე ყველაფერზე ვისაუბრეთ დეკემბრის თვეში და ეხლა დაგვრჩა სუფრის გაწყობა და ლიკასთან ერთად რა თქმა უნდა, ლიკა ეს არის ჩვენი ლამაზი ესეთი მინიმალისტური საახალწლო სუფრა და თან დავიწყოთ გაშლა და თავისაუბროთ შენ როგორ ეგებები ახალ 2026 წელს. რაც თავარია საჩუქრების მომზადება მოვასწარი. ბავშვები რომ მოვლენ, ალბათ თავარი ამბავი ეს არის და საჩუქრებს ძირითადად ბავშვებს ესე პირდაპირ არ ვუტოვებ ხოლმე ნაძვის ხის ქვეშ ესეთი ტრადიცია გვაქვს, რომ რაღაცნაირად სამალავს ვაკეთებ და პატარა ტესტს ვუტარებთ და ჯერ რაღაცა მინიშნებებია, მე ეძებენ და ეს არის ხოლმე დიდი ხო ამბავი და ჟრიამული და ზოგჯერ შეიძლება სუფრაც აყირავდეს, მაგრამ ბავშვები რაღაცნაირად უფრო სხვანაირად იმახსოვრებს მათთან სახში ეხებ შვილიშვილებს რადგანაც გულისხმობს სახში რადგანაც თავთოვლის ბაბუა მოდის ჩვენთან უკვე ბებია და ბაბუა სხვა ამბავი უნდათ და აქედან გამომდინარე ეს ამბავით უკვე მომზადებულია სუფრის გაწყობას რაც შეეხება რომელ საათზე იწყებ და შენთვის რა არის ის თავარი კერძი რაც აუცილებლად უნდა იყოს ახალი წლის სუფრაზე შენთვის გამორჩეული და ნუ რა თქმა უნდა ეს არის ბაჟე ღომი და ინდაურის ბაჟე ამ შემთხვევაში და ნუ რა თქმა უნდა გოზინაყი დანარჩენი რომელსაც სავარაუდოდ თავად ამზადებთ კი რა თქმა უნდა მეტიც იყო ეს კითხვა მაგრამ განსაკუთრებული რეცეპტი გააქვს რამე არა, უბრალოდ გოზინაყის შემთხვევაში მე ფორმებით ვჭრი ხოლმე და პირდაპირ ნაძვის ხის და ვარსკვლავის და ესეთი ფორმები მაქვს და არ იცი რატო ეს გამოსავალი ვნახე, იმიტომ რომ მე ვერ ვჭრი ეს რომბებად ერთნაირად არ გამომდის ლამაზად და აქედან გამომდინარე ძალიან კარგ ხერხს მივაგენი და ვჭრი ფორმებად. გამოსავალია ჩვენი მაყურებლისთვის ძალიან კარგი რჩევა, რომ შეგვიძლია სხვადასხვა ფორმის გოზინაყი. ლიკა უფრო ისეთია, მარტივიც და სახალისოც და რაც შეეხება სუფრას არაფერი განსაკუთრებული, უბრალოდ ვცდილობ ხოლმე, რომ ის დეკორაციები, რაც მაქვს წელს ნაძვის ხეზე გადაწყვეტილი, რაღაცნაირად მაგიდაზეც გადმომაქვს. რა ფერია წელს შენი დეკორაცია? აი ესეთი ბაფთებით არის მორთული და ეს რამდენიმე ბაფთა წამოვიღე, რათა ცოტა დეკორშიც შეგვიძლია რომ შევიტანოთ. ასევე შეგვიძლია რომ ხო, ჭიქებზეც როზმარინიანი ყინულები ხო? როზმარინიანი ყინული შეგვიძლია მოვამზადოთ და თავის კენკრით და ღვინოში, მერე შამპანურში ჩასადება ძალიან ლამაზია. ვიზუალურად. კი, ესეთი მარტივი რაღაცეები. თქვენ როგორი მზადებით? ჩვენც მზადებით და ეხლა ლიკამ რო ახსენა საჩუქრებიო, გამახსენდა ერთი დღე, როდესაც პატარები ყავდნენ ბავშვები და ყველა შევიკრიბეთ ლიკას და მგონი 2 იანვარი იყო და ლიკამ დაამზადა კვერები ყველის და იმაში ჩადო სურპრიზები და ნუ იცით რა ხდებოდა, აი ბავშვები რა კვერებს ხო ჭამდნენ და ყველას ამოდიოდა რაღაც განსაკუთრებული სურპრიზი და უყვარს ესეთი რაღაცები. წელს რა გაქვს, რა საჩუქრები გაქვს გადაწყვეტილი განსაკუთრებით უკვე პატარები ამ ტრადიციას ყოველთვის ვაკეთებ ხოლმე კი უფრო შობაზე ვიდრე ბედობაზე, თუმცა ეს არის რაღაც ყველაფერი რაღაცას ნიშნავს, მაგალითად ძაფი ნიშნავს გზას, ლობიონი თუ ლობიო შეგხვდა, ლობიო ნიშნავს რაღაც მატებას ოჯახში, ორსულობას ან რაღაც ახალ შვილიკოს. ან ვის რა მოუვა, ხო? ვის რა მოუვა. ამართლებს ხოლმე ეს სიმბოლოები რაც ამბობთ. იმ მომენტში ხო ხალისობთ და ძირითადად ხურდა ვისაც ამოსდის ის არის რა თქმა უნდა ბარახა და ასე შემდეგ რა ძალიან სახალისოა ყველა ეძღობის ასამაღლებლად და უკვე დავინახე როგორ ქმნის მართლაც განწყობას ლიკა მთელი ამ ახალი წლის პერიოდში ხათაკიხმარო არა რა ვიცი ესე ვიზამ და ხო საუბრებოდა და თან წამებში გააკეთა ულამაზესი ლიკას მარტივი ხრიკები ხო აი იქიდან გამომდინარე რაც თქვენს ნაძვის ხეზე არის შეიძლება ცოტა განათებაც რომელიც არის ელემენტზე
უფრო მარტივად დავამაგროთ და ასე მოდი, აი, შემდეგ. კარგად ავუხსნათ, ახლა რას აკეთებ, რომ უფრო მარტივი იყოს ჩვენი ტელემაყურებლისთვის, აი ამ სილამაზის გაკეთება ხო სახალხო ღამეს. კი ბატონო, ასეთი ხელსახოცები რაც არის ნაჭრის, რომ მოვათავსოთ თეფშზე, იყიდება და ბევრს აქვს რაღაც სპეციალური რგოლები, შეიძლება იყოს ახალწლო თემატიკის და ასე შემდეგ. თუმცა მე პირადად, როგორც უკვე ვახსენეთ, ჩემი ნაძვის ხის გაგრძელებას ვაკეთებ მაგიდაზე და რადგანაც ჩემი ნაძვის ხე წელს არის სწორედ ასეთი ბაფთებით მორთული, მეც ვაგრძელებ ამავე თემატიკას. თუმცა, რა თქმა უნდა, შეგვიძლია ის სასაჩუქრე შესაფუთი ლენტები რო არის, ხო, იმითიც შეგვიძლია ძალიან მარტივად მოვახვიოთ. გადავახვევთ და გარედან გავხატოთ. ლიკა ფუსფუს როდის იწყებს ახალწლო? დეკემბრის დასაწყისში თუ ბოლო მომენტში ხდება ყველაფერი? ძირითადად, როდესაც ნაძვის ხეს ვდგამ 1-2 კვირით ადრე, უკვე ჩემი ჭურჭელიც და ყველაფერი სამზარეულოშიც იცვლება. ყველაფერი გადადის საახალწლო თემატიკაზე. ესე ვთქვათ, ის ძირითადი ჭურჭელი ინახება და ყველაფერი გვაქვს საახალწლო, რადგანაც რაღაც ყოველდღიურად პატარ-პატარა დეტალებით შევიქმნათ განწყობა, ხო? და აი რას გაძლევს ეს? აი მაყურებელსაც რო უთხრათ, აი თითოეული რაღაც ჭიქა, თითოეული თეფში საახალწლო. აუცილებელია რომ კონდეს სამზარეულოში. ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩემს განწყობაზე ძალიან მოქმედებს. ახლა ვიღაცა საერთოდ არ მოწონს და ვფიქრობ, ის უნდა გააკეთო, რაც სიამოვნებს, ხო? მე ძალიან სიამოვნებს მიყვარს. მე მოგწონს დამოკიდებულება ზოგადად აი ამ დღესასწაულების და იმ განწყობის ამაღლების კუთხით, რამდენს აკეთებთ და როგორც ვთქვით თქვენი მეგობრები და ოჯახის წევრები რომ გაახაროთ და ხოთი შორის ჩამიჯდა გონებაში რომ გაგვახარო სიურპრიზები. ვეცდები. თოვლის ბაბუა თუ მოდის ელი და ვატოსთან წელს. სახში კი მათთან აუცილებლად მე ისიც კი გამოუგზავნა უკვე ვიდეო გზავნილი და ძალიან ელოდებიან მოკლეს ვიდეო და ძალიან სახალისო იყო ნამდვილად ბავშვები გაიზარდნენ შენები. საჩუქრებს ყველა ერთმანეთს ჩუქნით და აი საჩუქრის ტრადიციაც როგორ არის თქვენს ოჯახში? იცი რა, ასე ყველა ერთმანეთს ზოგჯერ გამოდის, ზოგჯერ არა. ამ შემთხვევაში ისე Secret Santa-ს თამაში კარგი გამოსავალია ხოლმე, მაგრამ არა, რაღაცნაირად უსაჩუქროდ არავინ არ რჩება და ვინაწილებთ, ვინ როგორ. ახლა მე მაგალითად არც მეცალა ბავშვების საჩუქრებისთვის და ჩემს უფრო შუათანა გოგოს ვთხოვე, რომ შენ მევთხარი, გთხოვ, გამოიძახი და დამახვედრე თქო და აი რაღაცნაირად ესე. და აი ის თეთრებია ხა, რომელიც ათამამებს შვილიშვილებს და ყველა სურვილს უსრულებს. ვერ ვიტყოდი. საკმაოდ მკაცრიბებია ვარ. ხო, იმიტომ რომ მაინც რაღაცნაირად მიყვარს რეჟიმში ბავშვები და აქედან გამომდინარე, მათ რო კითხო ალბათ ვიტყვიან რომ კი, დიდად შეიძლება ვერ გზნობენ მშობლები. გამოიხატება, ამან დამაინტერესა. მშობლებთან განსხვავებით, ეხლა რა თქმა უნდა, უფრო რბილი ვარ, მაგრამ ძირითადად აი ესე რომ ყველაფერი რაც უნდათ და როგორც უნდათ ისე ითამაშონ, ან რაღაცა სტუმრებთან ძალიან იხმაურონ, ან რაღაცა ბევრი ტკბილეული ჭამონ, არა. ჩვენ ჩემთან ბაბუასთან გაზდით. მოდიან ესე პირდაპირ ჩუმად ყურში და ყველაფერი აქ შენახული მათთვის და პირდაპირ აძლევს და ჩემთან არა. ჩემთან რაღაც პირობებია, უნდა ისადილო, მე მიიღებ და ესე. ლიკასთან ოჯახში სიახლეა, მატება. ამაზეც მინდა გკითხო, მოგვიყევი შენი ახალი წევრი ოჯახის. ხო, პატარა ლეკვი მყავს, ჩემო შვილმა და სიძემ მაჩუქეს და დაბადების დღეზე ტაქსა ბევრი წელი მინდოდა. და სულ ამბობდი რომ აი პენსიაზე რო ვიქნები ვიყოლიებ ტაქსას თქო, მაგრამ არ გაცადოს პენსიაზე. არ მასალეს ბევრი წლით ადრე. ხო, და ესე რაღაცნაირად ძალიან ჭკვიანია სხვათა შორის ბევრი რამე ისწავლა უკვე. ლიკა მასწავლა თან ყველაფერი. ნუ ისეთი მოწესრიგებულია ლიკა რომ ბავშვებთან ერთად გაწურთნით და დარწმუნებული ვარ. და ახალწელს უნდა გაუფრთხილდეთ ცუგებს. ხო, ისე რა უნდა ვქნა, ეგ არ ვიცი. აი ეს თემა აქტუალური გახდა ლიკა. არის ხოლმე რომ რაც შეიძლება ნაკლებად გავისწრებოთ პიროტექნიკა, იმიტომ რომ მათ მაინც განსაკუთრებულად ეშინიათ. ხო. ისეთ რთული ამბავია, იმიტომ რომ ხალხს უყვარს საერთოდ პიროტექნიკა არ უნდა გავისროლოთ, არ ძაღლებისთვის, არც ადამიანებისთვის, არ უნდა გავისროლოთ. ლიკა 20-25 როგორი გრძნობით აცილებ და რა მოლოდინი გაქვს 20-26? ტრადიციულად ძალიან მადლიერი ვარ ყველაფრისთვის, უზომოდ მადლობელი ვარ და ძირითადად
ჩემი ესეთ ბევრი სურვილი არ მაქვს ხოლმე. სულ ვიძახი რომ აი მადლობა ყველაფრისთვის ამ წელს და დიდი სიხარული და სიყვარულით ველოდები მომავალ წელს კიდევ უფრო საინტერესო ამბებისთვის. ბევრი მოგზაურობა, რაღაც ახალი ქვეყნების და კონტინენტების აღმოჩენა, რაც ძალიან მიყვარს ნამდვილად და ეს არის ის რაც როდესაც ვფიქრობ სამოგზაუროდ მიდიხარ, ესე იგი ყველაფერი კარგად გაქვს და აქედან გამომდინარე. ძალიან სწორი მიდგომა. ჩავიფიქრებდი ამას. აი ასე კარგი სურვილი და სურვილებს თუ წერთ ხოლმე. სურვილებს თუ წერთ ხოლმე თქვენს შეგეკითხებით 31-ში. მე ტრადიციულად სცენაზე ვარ ხოლმე და ფიზიკურად არ მცალია სურვილის დასაწერად, ალბათ ასე არის ნუცაც, ხო? ხო, მაგრამ წერ მაინც. წერ ხო? დაწერილი ადიხარ. არა, სადაც არ უნდა ვიყო წერ და ერთი პერიოდი მქონდა რომ შამპანიოში უნდა დაგეწოდა შამპანიოში და ჩაგეგრო და მე ეს დაგელია და ცოტა რო გავიზარდე აღარ ჯერო 31-ში უნდა დაწერო კონკრეტულად 12 ჯერ ჩამოკრავს ზარი უნდა მოვასწრო დაწერას დაწვას ჩაკრას და დალევაც და ხდება მე უნდა იყოს მაშინ ხო მოკლე უნდა იყოს მაგრამ მაგდოს იმდენი რაღაც გახსენდა იცი რა არის აი მომეწონა ძალიან ლიკას ნათქვამი რომ ხდება არ ხდება მე ესე აღარ აქცევ ყურადღებას მთავარია იმ მომენტში რა განწყობა გაქვს რისი გჯერა იმ მომენტში და მაგერება ყველაზე მთავარ. და მე მჯერავს რომ ახალ წელს როგორ განწყობითაც შევხვდებით, ისეთი წელი გვექნება. ლიკა ძალიან დიდი მადლობა და ლამაზ და ჭყვიალა წელს გისურვებ. ყველას ძალიან მეც დიდი მადლიერებით მინდა გავაცილო ეს წელი. ყველაფრისთვის მადლობა გადავუხადო და გისურვებთ ბრწყინვალებ ჭყვიალა ახალ წელს სურვილების ასრულებას, ჯანმრთელობას და დიდ სიყვარულს. მე დაგემშვიდობებით და შევხვდებით ერთმანეთს უკვე მომავალ წელს. ბედნიერი ახალი წელი ყველას. დიდი მადლობა შენ ლიკა, დიდი მადლობა ქრონიკის